David აღმაშენებელი ნამდვილად არის წმინდა მეფე, David აღმაშენებელი, ხო, რომ არა David აღმაშენებელი საქართველოს, რა ვიცი მე, დიდგორის ბრძოლა ეს არის და რაღაცა ყველაზე დიდი გამარჯვება საქართველოს ისტორიაში და Davidიდან დაიწყო საქართველოს ჩავარდნა, რომ იყო Davidიდან დაიწყო აღმასვლა და ესე იგი გამოვიდა ახლა ეს ასპარეზი ხო დაიწყო ამ ბერძენიშვილმა, თქვენ რო თქვით ახლა კიდე ბერძენიშვილს სხვათაშორის მანამდეც ჰქონდა ძალიან ცუდი რაღაცები ნათქვამი ჩვენს დიდ ადამიანებზე, ერთ-ერთი იყო აი ხეი თქვენ არაგველებოზე, რომ ეს ამ ლექსზე თქვა, რომ ეს ორი მწრაჩობილი ლექსიო, ახლა აღარ მინდა უამრავჯერმა გაშვებული და აი ესო ტელეფონიო, ეს 3G-ო, ეს არისო მაგალითადო ცოცხალიო და ეს ლექსიო ეი თქვენ არაგველებო გაუმარცხარ, ეს ორი მწრაჩობილი ლექსიო, ესე იგი წარმოიდგინე ჩვენს დიდ პოეტს რამხელა შეურაცხყოფა მიაყენა და ამიტომ ეს პირველად არ უთქვია მას. ყოველთვის ასეთი განცხადებებით გამოდიოდა და ეხლა გუკარჩეული შვილი, რომელიც ეხლა რაღაცა ფეშენ მეშენ რაღაცა იმებზე ხშირად გამოდის და ნუ ხშირად ეხლა არის ამ ტელეეთერებში როგორც რაღაცა შოუ ბიზნესის რაღაცა წარმომადგენელი, ხო, გუკარჩეული, ხო, მაინც გამოდის ეხლა ვახტანგჩეული შვილი, ვახტანგჩეული შვილი შვილი, ხო, ხო, მაია და ვახტანგჩეული შვილი შვილი, ხო, იმიტომ რომ ეხლა არ მიდო ეხლა მე მაყურებელს პატივი ვეცი და როგორც ეკვავდა ის გალერიში ერთ-ერთ ტრანსგენდერთან და მთელმა საქართველო მიხილა ეს და ისე ამ ტრანსგენდერებთან ისეკვე შვილო ვიდრე ამ წმინდა მეფესზე შეეხო და გამოვიდა ეს კაცი და სტატუსი დაწერა Facebook-ზე ერთი დავით აღმაშენებლის, ნუ შეაგინა დავით აღმაშენებელს. ხო, მე ვახოსანაიამ დაწერა რომ ჩვენო თუ არ ვაგინეთო ჩვენ მეფესო, ისეო ისტორიას ხალხი არ კითხულობს. აი ეხლა ბერძენიშვილზე უარესი გააკეთეს ამ ადამიანებმა და მე მგონი ეხლა ამაზე პასუხი უნდა მოეთხოვოთ ამ ხალხს. კარები და ესე იგი მე ახლა სანამ ესეთერი გადიოდა პიკი თავი ვერ შეიკავა და რა თქმა უნდა კახეური თელაური და კახური ბრავალსართულიანი გინებაც წარმოდგა და მოდი რა მეგობრებო ახლა ძალიან ბევრი ესოდომისტები გვიყურებენ კინწურაშვილი და მსგავსი ადამიანები და ნუ მიხდეთ საშუალებას უკვე კიდე დაბლოკოთ ისედაც დაბლოკილები ვართ ჩვენი ესე იგი გვერდი რომელიც არის Facebook-ზე ესე იგი ადამიანის რომ უნდა გაზიარება ჩვენი ვიდეოსი ან ინფორმაციის ეუბნება რომ ეს არქივო არასწორ ინფორმაციას ავრცელებსო და ერთი მაინტერესებს თავარი ფორმულა პირველი და ესენი ხო ჭეშმარიტებას გაღადებენ ესე იგი ჩვენ ყველანაირ ესე იგი თავიდან ქონა 60-70000-იანი ნახვები და დღეს ადამიანებს ეჭინიათ ეხლა რო ამოგივარდება ესეთი რაღაცა რომ არასწორ ინფორმაციაო შეიძლება კაცმა იფიქროს ვაიმე მეც არ დამბლოკონო და ესე იგი სიცოცხლე გაგვიმწარა ამ ხალმა და ეხლა მე აი რახან ამ თემას შევეხეთ ესე იგი მე არ ვიცი აი თქვენ ბატონო ბესო აღცენეთ რომ აი ესაო რა ქვიო ნუ თუ ეხა ეს შეურაცხყოფა უღირთო უღირთ როგორ ჩანს ძალიან დიდი ფრაფასია